ეკლესიის როლი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ ადამიანის ცხოვრებაში. მე როგორც აღვიქვავ, ეს არის ყველაზე, ღმერთთან ურთიერთობისათვის, აი, ყველაზე მეტად რაც გეხმარება, რომ სწორად არის ეკლესია და ბავშვიც, რა თქმა უნდა, მე ვთვლი, რომ თავიდანვე უნდა ზიარებოდეს კიდეც და აღსარებასაც ამბობდეს და რაღაცა ეკლესიურ ცხოვრებაში და იყოს ჩართული. კარგი. აი, ვისაუბრეთ.